Jesper Matseni. Senis Gian Bronda, ჩვენ შეხვედრას. Ჯონი კიძე. ცხოვრებაძე. ფინალისი ქვემოდან ზემოთ მერეთე. შეიძლება იქ ზედმედი გაკეთდეს მარჯვენა მხარეს, ასეც ხდება და ისევ გიორგი ცხოვრებაძე 8-6. კარგი სტრაფი გადასვლა, გასავარია შედეგიანი. სამოვი ჩიკოვანი. ცხოვრებაძე. კარგი პასი რუსტამოვს და ზუსტია რუსტამოვის დაკვა 16-13. ვილაშვილი ცხოვრებაძე. გარბენია ცხოვრებაძე. საბედნიეროდ არ დაგვიფიქსირეს და მოკლედ სარგებელი ჩვენს ნახეთ ხან. ძალიან ეფექტური სტილი აქვს თამაში ცხოვრებაძე. კი, თუმცა გარბენი იყო მაგაზე არო. სიმართლე. ვამბობდი დაგუბრუნებელი ვერ თამაშობს დღეს ორჯონიკიძე ისე როგორც მიგვაჩვია ამ ტურნირზე. ცხოვრებაძე თვითონ დაამთავრეს და გაიქცა. ფინალია ცხოვრებაძე. 11-10. მეოთხე გოლი ლევანდოვსკის შეხვედრაში, რომელიც გიორგი ცხოვრებაძემ და აი აქეთ კი შეიძლება უკვე 11 გაკეთდეს. ასეც არის დიხამინჯია და ზუსტია მისი დაკვრული 21-16. ასე მეთოდურად 11 რისკის გარეშე უნდა შეუძლო საქართველოს კლავ თუ შესვენება იყო.